საქართველოში ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიამ 4 ნოემბერს ქართველი არასრულწლოვნების გატაცებასთან დაკავშირებით განცხადება გააგრძელა. მისია ცხინვალის მახლობლად საქართველოს არასრულწლოვანი მოქალაქეების დაკავებასთან დაკავშირებით განსაკუთრებულ აღშფოთებას გამოხატავს. ევროკავშირის მისია ხაზგასმით აცხადებს, რომ ბავშვების მიმართ დამოკიდებულება ბავშვთა უფლებების დაცვის კონვენციის ფარგლებში უნდა ჯდებოდეს. სხვა მოთხოვნებთან ერთად ბავშვები წინასწარი დაკავებისას არ უნდა იმყოფებოდნენ პენიტენციალურ სისტემაში შემავალ დაწესებულებაში, სადაც კრიმინალები იხდიან სასჯელს. ასევე ბავშვების ნახვის საშუალება უნდა მიეცათ მშობლებს ან უახლოეს ნათესავებს და უზრუნველყოფილი უნდა იყოს მათი იურიდიული მომსახურება. გარდა ამისა, მისიის განცხადებით დე-ფაქტო ხელისუფლება ვალდებულია ბავშვების დაკავების შესახებ შეატყობინოს მათ მშობლებსა და სამართალდამცავებს. ევროკავშირის მისია მზად არის ნებისმიერი დახმარებისთვის, რათა ოსური და ქართული მხარეები მისაღებ გადაწყვეტილებამდე მივიდნენ და არსებული ვითარება სასწრაფოდ გადაწყვიტონ.